ჩვენ გვჭირდები შენ უფალო მეტად ვიდრე ჰაერი და ვიდრე რაიმე იქნება ჩვენს ცხოვრებაში ღმერთო. ნეტარია ის ადამიანი ღმერთო ვინც ხვდება რომ შენ სჭირდები ყველაფერზე უფრო მეტად ღმერთო რამე თუ ადამიანები ღმერთო დაკარგულნი არიან მრავალ საზრუნავში მრავალ ტკივილში და გასაჭირში უფალო ღმერთო მაგრამ ნეტარნი არიან ისინი ვინც ღმერთო გააცნობიერა რომ შენი მადლი და წყალობა არის საჭირო მათ ცხოვრებაში და შენი ძიება დაიწყეს უფალო ღმერთო რამე თუ შენს მაძიებელს შენ მიუძღავ უფალო საყვარელო ახლაც შენს წინაშე ვდგავარ და შენ გიგალობ და თაყვანს გცემ სულიწმინდაო ქება დიდება და პატივი შენ ყველაფრისთვის მამას ძეს და სულიწმინდას ამენ დიდება უფალი იესო ქრისტეს დიდებულია უფალი ამენ და როგორი კარგი სიტყვები იყო მართლა იმიტომ რომ თუ ადამიანი აცნობიერებს ღმერთის საჭიროებას თავის ცხოვრებაში ნახევარი საქმე გაკეთებული აქვს იმიტომ რომ მიხვდა ვინ სჭირდება მიხვდა რომ მარტო ვერაფერს შეძლებს მიხვდა რომ მარტო გზის გაგრძელება ძალიან რთული არის და ქრისტიანი ადამიანისთვის ქრისტიანულად ცხოვრება ღმერთის სულის გარეშე ეს არ ვიცი ძალიან რთულია იმიტომ რომ ადამიანური ძალებით მოგვიწევს მაშინ რაღაცა სიწმინდეების დაცვა რაც ძალიან რთული კი არ ვიცი შეიძლება წარმოუდგენელიც კი არის იმიტომ რომ სიწმინდის შენარჩუნება სულიწმინდის გარეშე არ ვიცი როგორ უნდა მოახერხოს ადამიანმა შეიძლება დრომდე ჩვენი საკუთარი ძალებით რაღაცა მავნე ჩვევებისგან თავი შევიკავოთ ბილდსიტყვაობისგან თავი შევიკავოთ თვალები დავხუჭოთ იმისათვის რომ რაღაცა თვალები არასტოლისკენ არ გაგვექცეს მაგრამ როდემდე გავაკეთებთ ამას თუ შინაგანი თავისუფლება არ გვაქვს ხო და შინაგანი თავისუფლება კიდევ ღმერთის სულს მოაქვს ღმერთის სულის თანდასწრება კიდევ აი ასე განდიდებით თაყვანისცემით ლოცვით ქებადიდებით ღმერთის სახელის მოხმობით მიიღწევა ქრისტიანის ცხოვრებაში დიდება გქონდეს მის სახელს ჰალელუია დრო არის რომ გადავიდეთ ჩვენს სწავლებით მსახურებაზე და მე ვიცი რომ დღეს უფალი დაგველაპარაკება ამენ ძალიან კარგი არის რომ ვირჩევთ ღმერთის სახლში მოსვლას ვირჩევთ ამ 1 საათის გატარებას კვირის გარდა კიდევ ან და შაბათის გარდა რომ კიდევ 1 საათი დაუთმოთ ღმერთს იმისათვის რომ მისი სიტყვა შევიმეცნოთ და გავიგოთ რაიმე ახალი ხომ ასევე მივესალმები ჩვენს მაყურებლებსაც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ელოდებიან ხოლმე ამ დღეს რომლებიც ფიზიკურად ვერ ესწრებიან ხოლმე ამ სწავლებით მსახურებას და უფალმა გაკურთხოთ თქვენს და აი უფლის სულმა გაგვიცხადოს ის სიტყვა რომელსაც უფალი დღეს გვაძლევს ამენ დიდება უფალი იესო ქრისტეს დღეს მე მინდა რომ რაღაცა რამოდენიმე მუხლი წავიკითხო ეფესელთა წერილიდან სადაც პავლე მოციქული ეფესელებს წერს ძალიან მნიშვნელოვან რამეს ამ წერილში და შეაგონებს ერთი სიტყვით რომ თქვა შეაგონებს ქრისტიანებს ეფესელ ქრისტიანებს რომ თუ როგორი უნდა იყოს ქრისტიანი თუ როგორები უნდა იყვნენ ერთმანეთის მიმართ ღმერთის მიმართ სხვადასხვა საქმეებისა და დამოკიდებულების ურთიერთობების მიმართ და თუ გავამახვილებთ ყურადღებას ჩვენ დავინახავთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ხანდახან შეიძლება ვიფიქროთ რომ ქრისტიანი ადამიანები ვართ და მცნების დაცვა აბა რა არის ხა ქრისტიანმა თუ მცნება არ დაიცვა აბა რა უნდა გააკეთოს მაგრამ ხანდახან ვაი რომ ვიცით და არ ვაკეთებთ ამას ხანდახან შეიძლება 10 მცნება ვიღაცამ ღამით რომ გაგვაღვიძოს ზეპირად მოუყვეთ იმიტომ რომ სკოლაშიც კი გვასწავლიდნენ ძველ თაობას ყოველ შემთხვევაში ეკლესიაში საკვირაო სკოლაში ქადაგებებისა თუ სწავლებების დროს ან და ვინც წმინდა წერილს კითხულობს და ვიცით რომ არ უნდა ვიმრუშოთ, არ უნდა მოვკლათ, არ უნდა მოვიპაროთ, არ უნდა ვინდომოთ მოყვასის ქონება და ასე შემდეგ, რომ არ უნდა გავიჩინოთ სხვა ღმერთები, მაგრამ ხანდახან ჩვენი ცხოვრება სხვა რაღაცებს აჩვენებს ხოლმე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შეხსენება, შეგონება, მხილება და პავლე მოციქული ამას აკეთებს. განასხვებს არ წერდა წერილებს, წერდა და იცის რასე უნებოდა, გალატელებსაც გადაეცით ეს წერილი რომ წაიკითხოს, ეფესელებსაც გადაეცით ეს წერილი რომ წაიკითხონ და ყველასთვის არის ჩემო ძვირფასებო და წარმოგიდგენიათ, პავლე მოციქული წერს საუკუნეებით ადრე წერილს, რომელსაც უბრალოდ ფიზიკურად ვერ შეიტანდა ის თავის წერილში, რომ საქართველოში მორწმუნეებმაც
წაიკითხონ, მაგრამ ეს ამისთვის არის, ჩემო ძვირფასებო, რომ ჩვენ ვიკითხოთ ღმერთის სიტყვა. თითოეული ეს წერილი ღვთივსულიერი ასე ამბობს ღმერთის წიგნი და ღმერთის სიტყვა და ჩვენ ეს გვჭირდება, ამენ. დიდება უფალს. ნახე მეხუთე თავში ასეთ რაღაცას ამბობს პავლე მოციქული. მაშ მიბაძეთ ღმერთს, როგორც საყვარელმა შვილებმა. იარეთ სიყვარულში ისევე, როგორც ქრისტემ შეგიყვარა და თავისი თავი მისცა ჩვენთვის ღმერთს შესაწირად და მსხვერპლად სასიამოვნო კეთილსურნელებად. რა მაგარი ადგილია და მინდა რომ ძალიან ცოტა დრო ამას დავუთმო და შემდგომ თავარ ტექსტზე გადავიდე. პავლე მოციქული ამბობს, რომ მაშ მიბაძეთ ღმერთს, როგორც საყვარელმა შვილებმა, იარეთ სიყვარულში ისევე, როგორც ქრისტემ შეგვიყვარა და თავისი თავი მისცაო ჩვენთვის ღმერთს შესაწირად და კეთილსურნელებად. და ნახეთ, ერთმანეთის სიყვარული ეფესელთა მეხუთე თავის პირველი ორი მუხლები. ბოდიშით რომ არ გავიმეორებ, ჩვევია ხოლმე რომ ვიმეორებ თუ ვინმე ინიშნავს ხოლმე და ახლა არ გამიმეორებია, თქვენი ბრალი არ არის. და პავლე მოციქული ეუბნება, რომ მიბაძეთო ღმერთს როგორც საყვარელმა შვილებმაო, რაშიო, როგორც ქრისტემ შეგვიყვარაო ყველა ჩვენგანი და თან უბრალოდ კი არ შეგვიყვარაო, არამედ ისე შეგვიყვარაო, რომ თავისი თავი მისცაო მსხვერპლად ღმერთს კეთილსურნელებად. იცით, ხანდახან მოყვასის სიყვარული თქვენ წარმოიდგინეთ მსხვერპლთან არის დაკავშირებული, იცით თქვენ? სიყვარულს რა მსხვერპლის გაღება უნდა? დიახა, სიყვარულს სჭირდება მსხვერპლის გაღება. იმ ადამიანს, ვისაც უყვარხარ, ადვილია რომ შენ შეიყვარო, მაგრამ პავლე მოციქული აქ იმას არ ამბობს, რომ ვისაც უყვარხართ, ის შეიყვარეთ. არამედ არა, იცით რას ეუბნება, რომ გიყვარდეთ ერთმანეთიო. და ხანდახან ვაი რომ ეკლესიაში გვერდზე გვიზის მორწმუნე სხვა ქრისტიანი და არ გვეპიტნავება, რაღაცომღაც არ მოგწონს. მისი ჩაცმულობა არ მოგწონს, მისი მარცხნილობა არ მოგწონს, მისი ხასიათი არ მოგწონს, მისი ხუმრობები არ მოგწონს. რამდენი რამე შემიძლია ჩამოვთვალო, იცი, იმ ადამიანშიც კი ვინც მიყვარს რეები არ მომწონს და მით უმეტეს ვინც არ მიყვარს. და აი ამიტომაც არის მსხვერპლთან კავშირში ის, რომ შევიყვაროთ ერთმანეთი, ჩემო ძვირფასებო და თან როგორ მსხვერპლზე არის საუბარი, იცით, რომ თუ დაგჭირდა სხეულებრივათაც კი უნდა ვიტანჯოთ ამის გამო, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ქრისტიანებისთვის არის ის, რომ ერთმანეთი გვიყვარდეს. დიდება გქონდეს უფლის სახელს, ამენ. ამიტომ ამის გარეშე ქრისტიანის ცხოვრება არაფერი არ არის. რამდენი მცნებაც გინდა დაიცავი. თუ მოყვასი არ გიყვარს, იმიტომ რომ ქრისტემ ასე თქვა, მთელი ეს რჯული და წინასწარმეტყველებაო, როგორ წერიაო, როგორ თქვა, ორ ამ ძირითად ცნებაზე კიდიაო და თქვა, გიყვარდესო ღმერთი შენი, მთელი შენი გულით, მთელი შენი არსებით, მთელი შენი ძალით და გონებით. და მეორე ამის მსგავსი, გიყვარდეს შენი მოყვასი, როგორც საკუთარი თავი. წარმოგიდგენიათ? შეიძლება არ კლავდე, არ მრუშობდე, სხვისი არაფერი გინდოდეს და ყველაფერი თავის ადგილზე იყოს, მაგრამ მოყვასის მიმართ სიყვარული არ გაგაჩნდეს. იცით რატომ? იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციული არის, თუ მე როგორ მიყვარს, მაკო, აი ასე მიყვარს ღმერთიც. შემიძლია ვიძახო რომ ღმერთი ძალიან მიყვარს და მართლაც მივდიოდე და შეიძლება მისიონერად წავიდე, არ ვიცი, ისეთ ადგილზე სადაც შეიძლება სიკვდილი მემუქრებოდეს, მაგრამ ჩემი ძმა და არ მიყვარდეს და იცით რომ ღმერთის სიყვარული რაღაც საქმეების კეთებით კი არ გამოიხატება, არამედ შენი მოყვასის სიყვარულში გამოიხატება. ეს ჩემი სიტყვები არ არის, ჩემო ძვირფასებო. ეს თქვა თავად იესო ქრისტემ, როცა ასწავლიდა და ეუბნებოდა რომ გიყვარდეს მოყვასი შენი როგორც საკუთარი თავი. დიდება უფალი იესო ქრისტეს. აი ახლა ის ძირითადი ტექსტი მინდა წავიკითხო ეფესელებში, რომელიც აი ახლა რაც წავიკითხე, ამას მოაყოლა. განგებ წავიკითხე ჯერ ეს ორი მუხლი და მინდა რომ ახლა ცოტა უკან დავბრუნდე, რატომ დასჭირდა პავლე მოციქულს ამის თქმა მორწმუნეებისთვის. ნახეთ, მეოთხე თავის 25 მუხლიდან. ეფესელთა მეოთხე თავის 25-32 მუხლები. ამიტომ განიშორეთ სიცრუე და თითოეულმა ჭეშმარიტება ელაპარაკოს თავის მოყვას, ვინაიდან ერთი მეორის ნაწილები ვართ. განრისხდით და ნუ შესწოდავთ, მზე ნუ ჩავა თქვენს რისხვაზე. ადგილი არ მისცეთ ეშმაკს, მომპარავი ნუღარ მოიპარავს, არამედ იშრომოს და თავისი ხელით აკეთოს სიკეთე, რათა ჰქონდეს გაჭირვებულისთვის მისაცემი.
არავითარი უშვერი სიტყვა არ დაგცეთ პირიდან, არამედ მხოლოდ კეთილი საჭიროებისამებრ ასაშენებლად, რათა მადლი მიანიჭოს მსმენელთ. ნუ დაანაღვლიანებთ ღვთისწმინდა სულს, რომლითაც დაიბეჭდეთ თქვენი გამოსყიდვის დღისთვის. ყოველგვარი სიმწარე, სიბრაზე, რისხვა, ყვირილი და გმობა განიშორეთ ყველა ბოროტებასთან ერთად. იყავით გამოსადეგნი ერთმანეთისთვის, თანაუგრძნეთ და მიუტევეთ ერთმანეთს, როგორც თქვენ მოგიტევათ ქრისტეში ღმერთმა. ნახეთ, და მე მინდა რომ 7 ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას გავუსვათ დღეს ხაზი. ნუ ნერვიულობთ, აი ხანდახან ვიცით ხოლმე რომ 3 რაღაცას ჩამოვთვლით ხოლმე და მთელი საათი 3 რაღაცას ვლაპარაკობთ. ახლა ლოგიკურად არ გადაიყვანოთ ციფრები, ასე რომ 7 პუნქტს რამდენი საათი დაჭირდება. არა, მე ჩავეტევი ამ მოცემულ დროში ჩემო ძვირფასებო, იმიტომ რომ ჩვენ უკვე წავიკითხეთ ამ 7 რაღაცაზე, მაგრამ მინდა რომ უბრალოდ ხაზი გავუსვათ, მინდა რომ გამოვყოთ ყოველივე ეს. კარგით და ძალიან ყურადღებით ვიყოთ, კარგით. პირველი რაც არის, ეს არის რომ განიშორეთ სიცრუე. რაც დავიკითხოთ ხომ? ამიტომ განიშორეთ სიცრუე პირველივე 25 მუხლში. რატომ უნდა განვიშოროთ სიცრუე? ნახეთ. და თითოეულმა ჭეშმარიტება ელაპარაკოს თავის მოყვას, ვინაიდან ერთი მეორეს ნაწილები ვართ. მე არ ვიცი პავლე მოციქული კონკრეტულად ალბათ რაღაცა ინფორმაცია ქონდა ალბათ არ ვიცი ამ ეკლესიის წევრების შესახებ, თუმცა თითოეული მათგანი, რაზეც აქ პავლე მოციქული ლაპარაკობს, მაინც ისევ იგივეა, რაც მცნებებში არის. მცნებაში ერთ-ერთი მცნება არ იცრუო. რომელზეც წეგან მე ვლაპარაკობდი, ხო რომ ღამეც რომ გაგვაღვიძო, თვალების მოფშნეტამდე, რომ გკითხონ ამას გავცემთ პასუხს, რომ ერთ-ერთი მათგანი არის ის, რომ არ იცრუო და რატომ არ უნდა ვიცრუოთ? იმიტომ არ უნდა ვიცრუოთ, რომ პირდაპირ წერია და წმინდა წერილში, რომ თავად ბოროტი ეშმაკი არისო სიცრუის მამა. და იცით თქვენ რომ ძალიან ბევრი რამ არსებობს, უბრალოდ აი ურთიერთობებში შეიძლება ისევ ვიცრუოთ ერთმანეთის წინაშე, რომ ვერც მივხვდეთ. და ამის შესახებ იგავებში წერია თუ ეკლესიასში ზუსტად აღარ მახსოვს. ასეთი აზრი წერია, რომ შენს მოყვას როდესაც ეტყვიო, რომ რაღაცას მოატყუებო და მე ეტყვი გაგეხუმრეო. იცით? ძალიან უწყინარი რამეა. ძალიან ბევრჯერ მეც ვყოფილი ვარ ამ სიტუაციაში. ბევრჯერ ყოფილა რომ ჩემი მეუღლისთვის რაღაცაზე გული გამიხეთქავს, მომწონს ხოლმე მისი ემოციები უცბად და მალე ვეტყვი ხოლმე გეხუმრე მეთქი, მაგრამ არც ეს არ არის სწორი, თუმცა თურმე და პავლე მოციქული ამბობს, რომ არანაირი უშვერი სიტყვები არ დაგცეს მომავალში კიდე იმეორებს. ამიტომ ღმერთის შვილებსაც უნდა გვახასიათებდეს არის ერთ-ერთი ის, რომ არ უნდა ვიცრუოთ. როგორი ახალი ამბავია, ხო რომ ღმერთის შვილებმა არ უნდა ვიცრუოთ, დიახ არ უნდა ვიცრუოთ. აი ახლა რას გველაპარაკები, კაცო, ეს ხომ ყველამ ვიცით, მაგრამ იქაც ყველამ იცოდა და პავლე მოციქულმაც კი იცოდა რომ ყველამ იცოდა, იმიტომ რომ ცნება იყო ერთ-ერთი ძველი აღთქმიდან მოყოლებული, უფრო მეტიც. ებრაელებს, ბავშვებს ხომ სიყრმიდანვე ასწავლიდნენ არა თუ მცნებებს, არამედ მათ დაცვასაც კი. მაგრამ მაინც დასჭირდა პავლე მოციქულს რატომღაც რომ ეთქვა რომ არ იცრუოთ, ერთმანეთს არ ეცრუოთ. დიდება კონდეს უფლის სახელს, ხომ? 26 მუხლი, ნახეთ. განრისხდით და ნუ შესწოდავთ, მზე ნუ ჩავათ თქვენს რისხვაზე. განრისხდით და ნუ შესწოდავთ. არ ვიცი, ერთი მეორის გარეშე როგორ შეიძლება მოხდეს? თუ დაუფიქრდებით, არ ვიცი, თუ გაგახსენდათ თქვენი რომელიმე ასეთი მომენტი, როცა განრისხდით და არ შეგიცოდავთ. თუ წრფელი ვიქნები 100 და რამდენჯერაც განვრისხდი, 70 ჯერ ალბათ შევცოდე მინიმუმ. იმიტომ რომ ეს ორი რამ ერთმანეთთან ძალიან ახლოს არის, რთულია განრისხდე, მით უმეტეს ვიზე არის აქ საუბარი, ისევ ერთმანეთთან, ხომ? რთული არის რომ შენ ძმას განურისხდე და თან ამ დროს უკან დაიხიო, თან ამ დროს გაგახსენდეს რომ ისი ღმერთის შვილია, არ არის კარგი ბოლომდე მიყვე და დაამტკიცო შენი სიმართლე, იმიტომ რომ ყოველთვის მომგებიანი სიტუაციაში არ არის ძმან და როდესაც თავის ძმასთან და სიმართლეს უმტკიცებს, იმიტომ რომ ის გულნატკელი დარჩა ახლა. მე კი მართალი ვარ, მაგრამ იმას გული აქვს ნატკენი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხანდახან თუ განრისხდები, გახსოვდეს რომ უფლის სიტყვა გვასწავლის რომ როცა განრისხდები, იქამდე არ უნდა განრისხდე რომ ცოდვამდე მიგიყვანოს ამან. დიდება კონდეს უფლის სახელს. როგორ უნდა მიგიყვანოს განრისხებამ? განრისხება აი არ არის მაინც და მაინც ჩხუბი.
განრისხება არ არის მაინც და მაინც ის რომ ვიღაცას ეჭხუბო ან რაღაცა ჩაარტყა თავში. არა, განრისხება ისეთ შეიძლება რომ რაღაცაში უკმაყოფილება გამოხატო. შენი აზრი გამოხატო რომ ეს არ მომეწონა, ეს ჩემთვის მიუღებელია, ჩემო დაო, ჩემო ძმაო და იცით რა არის, არ მინდა რომ მეორედ მე და შენ შორის ესეთი რაღაცა იყოს. და იცით, არავინ არ დაზიანდა ამ დროს. შეიძლება ის თავის მხრივ ზედმეტები არც მოსვლია რაღაცაში, შეიძლება ისიც მოზომილი იყო, მაგრამ ადამიანები ამიტომ არის ქრისტიანობა ცოტა რთული, რომ ადამიანების ურთიერთობებს ეხება, მოქცევას ეხება საქმე, გულიდან გულში საუბარს და ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ ფიქრობდე, რას შეიძლება ფიქრობდეს ჩემი მოყვასი. რა შეიძლება არ მოსწონდეს და ამიტომ ყოველთვის უკბილოთ არ უნდა ვიხუმროთ. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ხანდახან შეიძლება განუვრისხდეთ ხოლმე, მაგრამ არ უნდა შევცოდოთ. და თუ დაუკვირდებით ხოლმე თქვენს ცხოვრებაში, როცა რისხდები, ზღვარს აუცილებლად შენ თვითონვე შეამჩნევ სად გადის შეცოდებასა და უბრალოდ განრისხებას შორის და მნიშვნელოვანია რომ ყურადღებით ვიყოთ ჩვენს ცხოვრებაში ჩვენი თავების მიმართ. ერთი რასაც აგვარიდებს არის ის რომ ჩვენი თავისისვე არის კარგი, უბრალოდ ნერვებს აღარ მოვიშლით, აღარ ავყვებით ნერვებს, 1000 რაღაცას აღარ ვიფიქრებთ და თელ დღეს არ გავიფუჭებთ. მეორე რატომაც არის კარგი, არის ის რომ მცნებას დავიცავთ ამით. უფალს ვასიამოვნებთ რომ გამახსენდა ღმერთის სიტყვა რომ შეიძლება რაღაცაზე გავბრაზდე კიდეც, მაგრამ არ უნდა შევცოდო. დიდება გქონდეს უფლის სახელს, ამენ. ეს იყო მეორე. მესამე რაც არის, ადგილი არ მისცეთ ეშმაკს. ნახეთ, ადგილი არ მისცეთ ეშმაკს 27 მუხლი. როგორ უნდა მივცე ეშმაკს ადგილი? აი სწორედ ასე რომ შეიძლება განურისხდე და თუ შევცოდავ, უკვე ბოროტ ადგილი მივეცი ჩემში. როგორ შეიძლება ეშმაკს ადგილი მივცე ძალიან მრავალი რაღაცით რომ წაუყურებ ღმერთის მცნებას, წაუყურებ დედის ან მამის დარიგებას, წაუყურებ მეუღლის თხოვნას. არ ვიცი, რამდენი რამ შეიძლება იყოს, ხომ? ბევრი რაღაცის მეშვეობით შეიძლება რომ ბოროტს რაღაცეებში კარი ღია დაუტოვო და ადგილი მისცე იმისათვის რომ თავისი სიბნელე გააბატონოს შენში. და ამას შენ ვერ მიხვდები ეგრევე წყდიადი და სიბნელე თავში არავის არ ეცემა. დღეს კი ასე არ ღამდება, ღამეც ასევე არ მოდის, ხომ? ნელ-ნელა ბინდდება და შემდგომ მოდის უკუნეთი ღამე და სიბნელე, ხომ? და იცით, ბოროტიც ასე იქცევა, ეგრევე არ მოდის, მე ბუა ვარ, მე ბოროტი ვარ, არა, ის რაღაც პატარ-პატარა რაღაცეებში შეეცდება, რომ შენში ადგილი იპოვნოს. და ეს ადგილის პოვნა შეიძლება მართლაც წეგა რო ვახსენე, უკბილო ხუმრობაც კი იყოს. რაღაცაზე გავიხუმრეთ და მე რა რო გაიხუმრე, შეიძლება ძალიან ცუდად გაიხუმრე. ამ ყველაფერს შემოძვირფასებო, იმიტომ ვამბობ და ესეთი მაგალითები იმიტომ მომყავს. მე ჩემს ცხოვრებაში მე თვითონ გამიკეთებია ასეთი რაღაცები. მე თვითონ შემიცოდავს ხანდახან და მე თვითონ მივხვდარ რომ არასწორად ვიქცევი. სულიწმინდას თითქოს წამის მე ასეთში შეუხსენებია, რომ აი ეხლა ეს ის დროა, რომ უკვე ძალიან ბევრს ლაპარაკობ. ეს უკვე ეს ის დროა, რომ თუ კიდევ ბევრს გააგრძელებ საუბარს და ღლიცინს, უკვე ადგილს მისცემ ბოროტს. უკვე ვიღაცას დააზიანებ, უკვე რაღაცა შემოგეთყუება კიდევაც და არ ვიცი, იმნე რამეს აკეთებ და იცით ამას როცა ვგრძნობ ხოლმე, ხომ? ძალიან ადვილია უკვე რომ ნაბიჯი უკან გადადგა და თქვა რომ არც არაფერი არ თქვა პრინციპში. უბრალოდ პირი დამუწო. უბრალოდ ფიქრების შეცვალო თუ ეს ფიქრებში ხდება. რამდენჯერ გამიკეთებია ჩემს ცხოვრებაში, იცით რომ ფიქრები სხვაგან წამიყვანია, ჯერ მომინანიებია ჩემს ფიქრებშივე, რამდენს ვფიქრობ, რეებს ვფიქრობ, ეს არ არის ქრისტიანის ფიქრები და წამიყვანია სხვაგან, დამიწყია თუ იმაზე ვბრაზობდი, იმის კურთხევა, უფალო შენაკურთხე, გაამრავლე, გაამდიდრე. არა და ფიქრებში ცოტა სხვა რაღაცებს ვფიქრობდი. იცით, ეს ქრისტიანულია ჩემო ძვირფასებო. ამას ღმერთი გვავალებს ჩვენ რომ ასე უნდა მოვიქცეთ, ამენ. დიდება უფალს. მეოთხე რაც არის ის რომ ნუ მოიპარავთ. ნახეთ, მომპარავი ნუღარ მოიპარავს, არამედ იშრომოს და თავისი ხელით აკეთოს სიკეთე, რათა ჰქონდეს გაჭირვებულისთვის მისაცემი. ესე იგი, ნუ მოიპარავთ. ერთი დავალება იყო ის, რომ უბრალოდ ნუ მოიპარავთ. მეორე რაც იყო ის იყო, რომ ყველამ თავისი ხელით იშრომოს
და იმიტომ კი არ იშრომოს, რომ კუჭი არ გაუხმეს და არ მოკვდეს, არამედ იმიტომ უნდა იშრომოს, რომ გაჭირვებულთათვისაც ჰქონდეს რაიმე მისაცემელი. და ესეც ქრისტიანულია, ჩემო ძვირფასებო. ეს უნდა გვახასიათებდეს ჩვენ, რომ ქველმოქმედნი უნდა ვიყოთ. აბა ძმაო, მე თვითონ არ მყოფნის ჩემი შემოსავალი და სხვას რა დავეხმარო, მართალი ხარ. და ეს არავის ბრალი არ არის, რომ მე შენ არ ყოფნის შემოსავალი, რომ სხვასა ვერ ეხმარები, მაგრამ ღმერთის სიტყვა ამბობს, რომ ნუ მოიპარავთ, არამედ იშრომეთ, რომ გქონდეთ იმდენი, რომ გაჭირვებულთაც დაეხმაროთ. იცით, არ არსებობდა ჩემს ცხოვრებაში სიტუაცია, რომ მომდომებია გაჭირვებულის დახმარება და ფინანსი არ გაჩენილიყო ჩემს ხელში. თუნდაც ოდნავ მეტი, ვიდრე ყოველთვე მაქვს ხოლმე. და თითქოს ღმერთი გცდის, რომ მართლა გინდოდა ახლა ვიღაცის დახმარება თუ უბრალოდ წაიწუნე, რომ მეტი გჭირდება. იცით, ხანდახან ღმერთი გცდის ჩვენ. რამდენჯერ ყოფილა, რომ ვიღაცა შემცოდებია, მithქვამს, რომ ოხ ნეტა ცოტა მეტი მეჭიროს ეხლა და მე დოშიბეში როგორ გავუნაწილებდი და გასულა რამდენიმე დღე და ჰოპ და აღმოჩნდა უცბად რაღაცა გზებით. რა მნიშვნელობა აქვს? არ ჩამოვარდა ციდან, მაგრამ რაღაცნაირად უფალმა მაკურთხა და ხან გამხსენებია, ხან არ გამხსენებია ის, რომ ერთ დროს ვინატრე. იცით, ღმერთი იძლევა საშრომსაც, ჩემო ძვირფასებო. თითოეულ სამსახურსაც ღმერთი იძლევა. შეიძლება მცირედია, მაგრამ ნახე, აქაც ჩვენი რწმენა იცდება, იმიტომ რომ ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ მცირედში ერთგული, დიდშიც ერთგული იქნება. იცით, ჩვენ ჯერ მცირედში გვჭირდება ერთგულება ღმერთისა. სხვადასხვა ბიბლიის კომენტატორები ამბობენ, რომ აი აქ პავლე მოციქული როცა ამბობს, რომ ნუ მოიპარავთ, არამედ იშრომეთ და სხვებსაც რომ დაეხმართ, მეტი გქონდეთო, სხვადასხვა კომენტატორები ამბობენ, რომ ვარაუდებია, რა თქმა უნდა, რომ ამბობდაო პავლე მოციქულიო, რომ მეათედებს არ დებენო, ანუ ღმერთს პარავენო და ამ მოპარვაზე არისო საუბარი. ხანდახან ასეც ხდება, რომ თუ მეათედები თავის ადგილზე არ არის ღმერთის წინაშე, პირდაპირ გველაპარაკება ღმერთის სიტყვა, რომ მაშინ თქვენო გახრეტილი ქისებისთვის ირჯებით და შრომობთო. საჭიროებებზე ბოლო არ უჩანსო, ხომ? მაგრამ მეათედების ერთგულება ჩვენ ღმერთის სიტყვა გვასწავლის, რომ მჭამელს აკავებს ჩვენს ცხოვრებაში. და როცა კი მჭამელი კავდება ჩვენს ცხოვრებაში, აი მაშინ უკვე გააქვს იმდენი, რომ გაჭირვებულებსაც დაეხმაროთ. ამიტომ პავლე მოციქული მოუწოდებს, რომ ნუ მოიპარავთ, არამედ იშრომეთ და სხვებსაც დაეხმარეთ. ამენ. დიდება უფალს. მეხუთე, ეს არის არავითარი უშვერი სიტყვა არ დაგცეთ პირიდან. როგორი ორჯერ 2-4-ვით არის. არ ვიცი, ალბათ საკვირაო სკოლაში ასწავლიან ხოლმე, არ ვიცი. არ მახსოვს ჩემი საკვირაო სკოლა სამწუხაროდ. რამოდენიმე ლექსი მახსოვს მხოლოდ იქიდან. მაგრამ ალბათ ეს ის რაღაცეები არის, რომელიც ქრისტიანი ადამიანისთვის, მორწმუნე ადამიანისთვის უნდა იყოს მართლა ორჯერ 2-4-ვით და არ უნდა ავიწყდებოდეს. ძალიან ვითომ უმნიშვნელო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ძირეული, რომ არ უნდა ვიპარავდე, არ უნდა ვცოდავდე, არ უნდა ვიტყუებოდე, არ უნდა ვილანძღებოდე, იმიტომ რომ პირდაპირ წერია, არავითარი უშვერი სიტყვა არ დაგცეთ პირიდან, არამედ რაო, მხოლოდ კეთილი, საჭიროებისამებრ ასაშენებლად, რათა მადლი მიანიჭოს მსმენელთო. ეხლა ნახე, მოდი ესეთი კითხვა დავსვათ. ხანდახან რო ღლიცინებთ და არ ვიცი, ჩვენს ლაპარაკს რომ დასასრული არ აქვს. ეს მსმენელებს როგორ ფიქრობთ? ღმერთს განადიდებინებს? ერთ-ერთი თუ ბევრს ილაპარაკებს, შეიძლება სწავლებითი იყოს და თავს ვიმართლებ. ან და ქადაგება იყოს, ხო? რომლიც შემდგომაც შეიძლება ღმერთი განადიდონ, მაგრამ ნახეთ, წინაპირობა აქვს. არა უბრალოდ ბევრი ლაპარაკი, არამედ არავითარი უშვერი სიტყვა არ დაგცეთო პირიდანო. არამედ როგორო? არამედ მხოლოდ კეთილი. საჭიროებისამებრ ასაშენებლად. ესე იგი, კეთილის ლაპარაკიც კი საჭიროებისამებრ უნდა გამოვიყენოთ. ხანდახან იცით მორწმუნეებს ჩვევიათ ხოლმე, რომ ღმერთის სიტყვაა, კაცო, როგორ არ უნდა ვილაპარაკო, ყველგან უნდა ვილაპარაკო. ხანდახან ლაპარაკი საერთოდ არ არის საჭირო. ხანდახან სიტყვები საქადაგებლად საჭირო საერთოდ არ არის. არამედ შენი საქციელი, შენი ერთგულება, შენი მზრუნველობა, შენი წესიერება, შენი სახიერება, ხანდახან რომარ სიტყვაო, უბრალოდ ესეც კი ხანდახან მეტყველებს ღმერთის არსებობაზე შენ ცხოვრებაში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ პავლე მოციქული ამბობს, რომ არა თუ არ დაგცეთო უშვერი სიტყვები ერთმანეთის მიმართ, არა უბრალოდ კეთილი ელაპარაკეთ, არამედ საჭიროებისამებრ ელაპარაკეთ ერთმანეთსო კეთილიო,
ასაშენებლად. ანუ ჩემი სიკეთ, ჩემი კეთილი ლაპარაკი, ჩემი სულიერი ლაპარაკი, ჩემი წმინდა მოქცევა უნდა აშენებდეს ჩემს დას და ჩემს ძმას. არა მხოლოდ ჩემს დას და ჩემს ძმას, ჩემს გვერდში მყოფი ვინც არის, მას უნდა აშენებდეს. მისთვის უნდა მოჰქონდეს რაღაცა კარგი კურთხევა უნდა მოჰქონდეს ჩემს კეთილ საუბარს, ჩემს სიკეთეებს, ჩემს მოქცევას, ჩემს ჩაცმასას თქვენ წარმოიდგინე. დიდება გქონდეს უფლის სახელს, ამენ. ასაშენებლად, რათა მადლი მიანიჭოს მსმენელს. ხედავთ, შეიძლება რომ მადლი მიანიჭოს მსმენელს. დიდება გქონდეს უფლის სახელს. შემდეგი. ნუ დაანაღვლიანებთ ღვთის წმინდა სულს, რომლითაც დაიბეჭდეთ თქვენი გამოსყიდვის დღისთვის. ცოტა ხანი აქ შევჩერდებით. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მუხლია ეს. მე არ ვიცი ძველი აღთქმა ვინ რამდენად კარგად იცის, მაგრამ როდესაც მე ეს გამოცხადება უფალმა მომცა, ვიცი რომ ძალიან ბევრს შეიძლება ჰქონდა, მაგრამ პირველად როდესაც გაცოცხლად ჩემთვის ეს ადგილი ძველი აღთქმიდან, ძალიან დიდი მადლი მომანიჭა სიმართლე გითხრათ. ძალიან თავდაჯერებული გამხადა, უფრო მეტად მიზანმიმართული გამხადა ამ ადგილმა. გახსოვთ ძველ აღთქმაში, როდესაც მოსეს უთხრა რომ ბოლო სასწაულის ჯერი გაიყო, სანამ გამოიყვანდა მონობიდან და უთხრა რომ ყველას გააგებინე, რომ კრავი დაკლანო, ყველაზე უნაკლო კრავი დაკლან და მისი სისხლით თავიანთი კარების წირთხს წაუსვანო. გახსოვთ? ეს რა იყო? ეს იყო ნიშანი იმ გამოსყიდვისა, რომელი გამოსყიდვაც მათთვის მოვიდოდა იმ ღამეს, როცა სული წმინდა, როცა ღმერთის სული დაივლიდა, იმ ბოლო სასწაულსაც მოახდენდა და სადაც დაინახავდა ამ კრავის სისხლს, რომ არის სახლის წირთხზე წასმული, იქ პირშო არ დაიღუპებოდა. მაგრამ ვისაც ეს ნიშანი არ ექნებოდა, ღმერთის ფაქტიურად ეს არის რომ გადმოვიტანოთ იესო ქრისტეს მაგალითზე, ეს იგივე კრავის სისხლი იყო, რომელი კრავის სისხლით თითოეული ჩვენთაგანი გამოსყიდულნი ვიყავით გოლგოთის მთაზე, ჯვარცმის მეშვეობით. და იცით, ნახეთ რაც გვეუბნება ღმერთის სიტყვა. ნუ დაანაღვლიანებთ ღვთის წმინდა სულს, რომლითაც დაიბეჭდეთ თქვენი გამოსყიდვის დღისთვის. ესე იგი, არა უბრალოდ უნდა ვანაღვლიანებდეთ, არამედ ის ჩვენთვის როგორი დიდ საქმეს აკეთებს. წმინდა სული როგორი მნიშვნელოვანია ღმერთის შვილებისთვის, არა მარტო იმისთვის, რომ გვავსებდეს, არა მარტო იმისთვის, რომ მის თანდასწრებას გრძნობდეთ, არა მარტო იმისთვის, რომ მისი ძალა გქონდეს, მისი ხელმწიფება რომ სასწაულებს ვახდენეთ, არა, ყველაზე მნიშვნელოვანი, რატომაც არ უნდა ვანაღვლიანებდეთ ღმერთის წმინდა სულს არის ის, რომ ის არის ნიშანი ყველა მისი მორწმუნისთვის, რომ არ დაიღუპონ, არამედ გამოსყიდვის დღისთვის უნდა გქონდეს შენ სული წმინდის ნიშანი, როგორც იქ ებრაელ ხალხს ჰქონდა მაშინ მონობის დროს. არ გაქვს ნიშანი, მაშინ გამოსყიდვის დღისთვის სამწუხაროდ შენთვის ის დღე არ არის. სამწუხაროდ იმ ადამიანისთვის ის დღე არ არის გამოსყიდვისა, იმიტომ რომ სული წმინდის ნიშანი არ აქვს. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ღმერთის წმინდა სულით არათუ არ უნდა ვივსებოდეთ, არ უნდა ვანაღვლიანებდეთ. რომ უნდა ვივსებოდეთ ყოველ დღე ღმერთის წმინდა სულით, ეს უკვე ახალი ამბავი აღარ არის ჩვენთვის, ხო ასეა. ეს უკვე როგორც აი ეს 2x2 არის ის, რომ არ უნდა მოვიპაროთ და არ უნდა მოვკლათ და არ უნდა ვიმრუშოთ და არ უნდა მოვიპაროთ, ხო? არ უნდა ვიცრუოთ. ასე გვეუბნება ღმერთის სიტყვა. პავლე მოციქულს რატომ დასჭირდა ამის შეხსენება, ჩემო ძვირფასებო? ყველაზე მსუყე ჩემთვის ეს შეხსენება იყო, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ გამახსენა, რომ თურმე უფლის წმინდა სული რაღაცა არ ვიცი, ადამიანებს ხანდახან გვშვებია ხოლმე, რომ სულზე როცა ვლაპარაკობთ, რაღაცა ესეთი თეთრი რაღაცა უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენსი, რომელიც არ ვიცი, თან ლანდავს, თან არ ლანდავს და როგორც ფილმებში გვიჩვენებენ, ხო? მაგრამ ღმერთის სულზე როცა საუბარია, ჩემო ძვირფასებო, პიროვნებაზეა ლაპარაკი და არა რაღაცა ლანდზე. იმიტომ რომ პირდაპირ გვეუბნება, რომ თქვენში მყოფ წმინდა სულს ნუ დაანაღვლიანებთ. ესე იგი შეუძლია რომ მოიწყინოს ჩვენში ამ სულმა, ხო? ესე იგი გრძნობები აქვს მას და ესე იგი პიროვნებაა თუ გრძნობები აქვს, თუ მოწყენა შეუძლია, თუ დანაღვლიანება შეუძლია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემო ძვირფასებო, რომ აი ასე ვიყოთ გამსჭვალულები ღმერთის წმინდა სულის მიმართ, რომ არ დავანაღვლიანოთ იგი. როგორ შეიძლება რომ დავანაღვლიანოთ? ძალიან ბევრი რამეთი. უბრალოდ უყურადღებობითაც კი. დიახ. ერთი დღეც რომ გავიდეს და არ დაელაპარაკო ღმერთის სულს,
არ ელაპარაკო როგორც შენს დას ან ძმას, ან როგორც პიროვნებას, კი ის დანაღლიანდება, იმიტომ რომ როცა გვჭირდება სამწუხაროდ მაშინ მივაკითხავთ ხოლმე. როცა გვჭირდება ღმერთის თანდასწრება, იმიტომ რომ რაღაცა გაგვიჭირდა ძალიან და აბა ღმერთო, მაგრამ მას გრძნობები აქვს. აბა დარწმუნებული ვარ, ბევრი ყოფილა თქვენ შორის, რომ შეგიმჩნევიათ ადამიანები, რომლებიც, ერთეულები შეიძლება, მაგრამ მაშინ რომ მოდიან შენთან, როცა სჭირდები. როცა ფულის ესხება სჭირდებათ შენგან. როდესაც რაღაცა შენი დახმარება სჭირდებათ. იცით, ხანდახან ასე ვიქცევით ღმერთის მიმართ ჩვენ. მაშინ მივაკითხავთ ხოლმე, როცა რაღაცა გვიჭირს და გვჭირდება. არა და როცა გვიხარია, მაშინ როგორ უხარია მასაც. ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ ღმერთის სიხარულიო ჩვენი ძალა არისო. და ღმერთს რა უხარია თქვენის აზრით? ახალი საჩუქარი ან ახალი ნივთი რამე არა, მას ყველაფერი აქვს, მას არაფერი არ სჭირდება. მას რაც გაახარებს არის ის, რომ მისი შვილები ყოველდღიურად მასთან ატარებდნენ მცირედს თუნდაც, მაგრამ დროს, გამოყოფილს. და როცა მას უხარია, ეს იმას ნიშნავს, რომ ის დანაღლიანებული არ არის ჩვენში. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რატომაც არ უნდა ვანაღლიანებთ, იმიტომ რომ ის არის ჩვენი გამოსყიდვის ბეჭედი გამოსყიდვის დღისთვის. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი, რომ ღმერთის შვილები, მორწმუნე ქრისტიანები ყოველდღე უნდა ივსებოდნენ ღმერთის სულით. ხან შეიძლება გამოგივიდეს, ხან შეიძლება არ გამოგივიდეს, მაგრამ ყოველდღე მცდელობა უნდა გქონდეს ამისა, დიდება გქონდეს უფლის სახელს. ამენ. გავაგრძელოთ. მეშვიდე, იყავით გამოსადეგნი. სულს რომელთაც დაიბეჭდათ თქვენი გამოსყიდვის დღისთვის 31 მუხლი. ყოველგვარი სიმწარე, სიბრაზე, რისხვა, ყვირილი და გმობა განიშორეთ ყველა ბოროტებასთან ერთად. ფაქტიურად, რაც მანამდე წავიკითხეთ, ეს ყველაფერი ჩამოთვალა პავლე მოციქულმა, რომ ყოველგვარი სიმწარე, სიბრაზე, რისხვა, ყვირილი და გმობა განიშორეთ ყველა ბოროტებასთან ერთად. მესმის რომ ძალიან უწვრილი მანდები ჩემო ძვირფასებო, მაგრამ უნდა დავწვრილი მანდე. ესე იგი ყვირილიც კი ხანდახან. ალბათ ხანდახან კი არა, ხანდახან არ წერია ყოველ შემთხვევაში. ყვირილიც არ არის სწორი ღმერთის წინაშე, არ არის მოსაწონი ღმერთის წინაშე. შეიძლება არ წერია რომ ის ცოდვაა, მაგრამ რატომ ყვირით? იმიტომ რომ ძალიან ვართ გაბრაზებულები, ხომ? მანამდე როგორ წავიკითხეთ, გაბრაზდით, განრისხდით, მაგრამ არ შესწოდოთ, მაგრამ თუ უკვე ყვირი შენ სიბრაზესთან ერთად, აი ეს არის რომ არ უნდა შესწოდო, აღარ უნდა იყვირო, საკმარისია რომ გაბრაზდი, მაგრამ თუ ყვირილიც მოაყოლე, ესე იგი ძალიან ხარ განრისხებული და გაბრაზებული. ესე იგი არ არის მოსაწონი უფლისთვის, ამენ. ყვირილი და გმობა განიშორეთ ყველა ბოროტებასთან ერთად. ყველა ბოროტებასთან ერთად. რომელზეც კითხვა დაგებადება, ნეტა ეს ბოროტება არის თუ არა, ბოროტება არის უკვე, იმიტომ რომ თუ ეჭვი გეპარება, ესე იგი არ არის კარგი. რაც 100%-იანი კარგი არის, იმებზე კითხვებს ხო აღარ ვსვავთ. იმიტომ რომ ზუსტად ვიცით რომ ის ჩვენთვის არის, ის გვჭირდება, ის საჭიროა, ის გამოსადეგია. ამიტომ ყოველგვარი ბოროტებისგან თავი შეიკავეთო, ხომ? მოიშორეთო ყოველგვარი ბოროტება. და ბოლოს 32 მუხლი. იყავით გამოსადეგნი ერთმანეთისთვის, თანაუგრძნეთ და მიუტევეთ ერთმანეთს, როგორც თქვენ მოგიტევათ ქრისტეში ღმერთმა. ამ მოხს ორჯერ კიდევ წავიკითხავ, სანამ დავასრულებდე ჩემს სიტყვას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები წერია. რისი გაგრძელებაც იყო ის თავიდან ის ორი მუხლი, რაც მე წავიკითხე და იმასაც მივაბავ კიდევ ერთხელ, რომ სრულად დავინახოთ აი ეს სურათი, რაზე გველაპარაკება პავლე მოციქული. იყავით გამოსადეგნი ერთმანეთისთვის. მაშინ კი არა, როცა დაჭირდები, ან მაშინ კი არა, რომ შენ როცა დაგჭირდება, არა, ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ გამოსადეგნი ერთმანეთისთვის. აუცილებელი არ არის შენმა დამან ძმამ დაგირეკოს, რომ რაღაცა მძიმე ჰქონდეს ასაწევი სახლში, გადასაადგილებელი, ან და რაღაცა ჰქონდეს დასანგრევი. არა აქვს მნიშვნელობა, მაინც და მაინც რაღაცა ესეთი არ უნდა გჭირდებოდეს. ყოველდღე უნდა ვიყოთ ერთმანეთთვის გამოსადეგნი. როგორ? უნდა ვაშენებდეთ ერთმანეთს. უნდა ვუსურვებდეთ ერთმანეთს კარგს, იმიტომ რომ თავიდან წერია რომ წინამუხში რომ ყოველგვარი სიმწარე, სიბრაზე, რისხვა, ყვირილი და გმობაო განიშორეთო ყველა ბოროტებასთან ერთად და მანამდე წერია რომ უშვერი სიტყვა კი არ დაგცეთო, არამედ მხოლოდ კეთილი. იცი,
შეიძლება ნიკას ჩემგან არაფერი ჭირდებოდეს ხვალ, მაგრამ დაურეკო, მოვიკითხო, მივწერო, კარგი დღე უსურვო. მე არ ვიცი აი ესე უცბად მოულოდნელად თუ თქვენთვის კეთილი მშვიდობიანი დღე უსურვებია თუ არა, მაგრამ ჩემთვის ეს გაუკეთებიათ და მიუხედავად იმისა, რომ დილით ვილოცე, წავიკითხე, სახლიდან ასე გავედი, ვიღაცამ ჩემმა დამდა ძმამ, რომ ყურადღება გამოიჩინა და ასეთი სიტყვები მითხრა, ჩემი გული სიხარულით აივსო. განიმსჭვალა იგივეთი, მეც იგივე უსურვე, უფრო მეტიც უსურვე და იცით, ასე ხდება, გადამდები არის ჩემო ძვირფასებო ერთმანეთთან ასეთი მოქცევა, საუბარი. სიკეთეც კი გადამდებია, ხო? და ამას წინებზე ძალიან ესე ჩვენი ძმები თან ხუმრობდით და თან სიმართლე იყო. ასეთი რაღაცა იყო, რომ თოკო ეუნებოდა ერთ-ერთს, რომ რაღაც კონფერენცია იყო და ბიჭებო, რამოდენიმე ბიჭი იყვნენ. წამოდითო ეხლა ჩემთანო, კაი ყავას დაგალევინებთო. მეო, თქვენო, კაი ყავა შეგშებათ, მე კიდე თან კურთხევა შემჩება, რომ ჩემი ძმები ვაკურთხეო. ხო, წაიყვანა, დაალევინა ყავა. ერთ-ერთი მათგანი ჩვენი ძმა იყო, რომელსაც სამრეცხაო ჰქონდა. ეხა იმან თქვა, ძმაო, ვიღაცას დაურეკა. მე ესე მაკურთხესო და მოდიო ეხაო შენ, ჩამოდიო ჩემთანო, მე შენ მანქანას გაგირეცხაო, მე კურთხევა დამრჩება, შენ სუფთა მანქანაო. და ასე ერთმა მე იმან ვიღაცას ის გაუკეთა, ვიღაცას ეს გაუკეთა და იცით რა არის? ხანდახან ჩვენ გვინდება, აი, გვიბიძგებს ერთმანეთის კარგი საქციელისკენ. და ეს ყველაფერი შემსწრე მე არ ვიყავი, მე ეს მომიყვეს იმ დღეს და იმ დღეს რაღაცას ვაკეთებდი აქ და მანქანის რაღაცა პატარა ნათურა მინდოდა, აი გავედი იმაში, მაღაზიაში. გავედი მაღაზიაში და ამბიც ვეუნები, რომ ეს მჭირდება მეთქი და მომცა და არ მინდაო შენი ფული გჩუქნიო მეუნება. მართლა იგი ძვირი კი არ იყო 54 ღირდა, მაგრამ არ მინდაო წაიღე გჩუქნიო რა და მოვდივარ ჩემს და ფიქრობ, რატომ აჩუქა, არც მიცნობს, არც არაფერი. და გამახსენდა ეს ყველაფერი, თოკო და ის ბიჭები რომ იყვებოდნენ და მეთქი, აი ხო არაფერი იცის მეთქი, ეხა წავალ მეთქი, მოუყვები ამ ისტორიებს მეთქი და ავდგები და მეც ვაკურთხე ვიღაცას მერე მეთქი და ეგრე გავაკეთე ზუსტად. იქ ისიც რა ქვია, მანქანების გამოყენებაში რო გვეხმარებიან ხოლმე კეთილი ბიძიები და ავდექი და მანქანას არ ვაყენებდი, მაგრამ ვაჩუქე. ის რაც უნდა მანქანის დაყენების დროს გადამეხადა და იცით, რატომ ვაკეთებთ ამ ყველაფერს ჩვენ? განარაა, მაგრამ გვიხარია რომ ერთმანეთს კარგ რაღაცებს უკეთებთ და ღმერთს კიდევ უფრო მეტად უხარი რომ თავისი შვილები აი ასე იქცევიან. იმიტომ რომ ჩვენ მაგალითი ვართ ერთმანეთისთვის. ამენ. იყავით გამოსადეგნი ერთმანეთისთვის. თანაუგრძნეთ და მიუტევეთ ერთმანეთს. რას ნიშნავს თანაუგრძნეთ და მიუტევეთ ერთმანეთს? ერთად რატომ წერია? თანაგრძნობა ისეაც ვიცით. მიტევებაც ვიცით, მაგრამ თანაუგრძნეთ და მიუტევეთ ერთმანეთს. იცი რატომ ეუბნება პავლე მოციქული? იმიტომ რომ იქ იყვნენ ვიღაცები, ვისაც ერთმანეთისთვის მიტევება არ უნდა და თან არ შეეძლოთ. და რატომ უნდა ვუთანაგრძნო? თუ ვუთანაგრძნობ ჩემს დას და ძმას, მე მიუხვდები ის რა ტკივილში გადის და მინდა თუ არ მინდა ვაპატიებ, იმიტომ რომ ერთ დროს მეც გავიარე ამ ტკივილში და ვიღაცა მაპატია. და როცა თუ არ უთანაგრძნობ, ხო? მაშინ უკვე მოდის ფიქრები, რატომ უნდა ვაპატიო? აქეთ მოვიდეს და მთხოვოს პატიება. მე რატომ უნდა ვიყო და 1000 ამპარტავნული აზრი, ხო? იცით? აი ეს არის ბოროტისთვის ადგილის მიცემა. შეიძლება მართალი იყო, მაგრამ ღმერთის სამართალი სხვანაირად მუშაობს. ღმერთის სამართალი გვეუბნება რომ თუ მოსასხამს წაგართმევენო, ქუდით თან გაატანე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემო ძვირფასებო, არ აქვს მნიშვნელობა გამოსადეგნი მაშინ ვართ ერთმანეთისთვის, როცა ვუთანაგრძნობთ ერთმანეთს. და თუ ვუთანაგრძნობ ლუკას რაღაცეებში, მაშინ მე არ შემიძლია რომ არ გავუგო მას რას გრძნობს, რას ატარებს. და არ შემეძლება რომ ვაპატიო და თუ ეს ყველაფერი ვიცი მის შესახებ, რა უნდა დამიდგეს წინ, რა უნდა მომიყვნენ მასზე, რა უნდა გააკეთოს ისეთი, რაც მაგალითად მე არ გამიკეთებია, ხო და გინდა არ გინდა შენ უნდა აპატიო და თუ მაშინაც არ პატიობ, აბა მეტი ადგილი რაღა გინდა ბოროტისთვის რომ ისე, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია რომ თანავუგრძნობდეთ ერთმანეთს იმისათვის რომ პატიება შეგვეძლოს. მიუტევეთ ერთმანეთს როგორც თქვენ მოგიტევათ ქრისტეში ღმერთმა. და აი მივადექით ძალიან მნიშვნელოვანს და მთავარს. ღმერთმა ისე უბრალოდ მოუნდა და გვაპატია? მოუნდა კი, მაგრამ ნახე თავის ძეში გვაპატია. თავის ძემ გადაიხადა ვალი ჩვენი. მან გადაიხადა ის რაც გადასახდელი იყო და იცით რა არის? პავლე მოციქული გვეუბნება, როგორც ღმერთმა გვაპატიაო ქრისტეში, ასე უნდა მიუტევოთო თქვენს ერთმანეთს. იცით, არ მომბეზრდება პატიებაზე საუბარი, იცით რატომ? იმიტომ რომ ხშირად მე მჭირდება პატიება.
ხშირად მე მჭირდება რომ პატიობდნენ, იმიტომ რომ არ ვარ წმინდანი. მეშლება ბევრი რაღაცა, მეშლება მეგობრებთან, მეშლება შვილებთან, მეუღლესთან, მშობლებთან, გვეშლება და გვჭირდება ჩვენ პატიება. და ეს არის ღმერთის მადლი, რომელიც მრავლდება ჩვენში, როცა ჩვენ მიუუტევებთ სხვებს, მაშინ ჩვენთვისაც რჩება საპატიო პატიება მერე. პირდაპირ წერია ხომ, პირდაპირ ლოცულობთ ხოლმე მამაო ჩვენოში. მოგვიტევე ჩვენ თანამდებნე ჩვენი ვითარცა ჩვენც მიუუტევებ თანამდებთან მათ ჩვენთან. რას ვლოცულობთ აქ? ღმერთს ვეუბნებთ რომ ღმერთო ისე მაპატიეო როგორც მე ვპატიობ სხვებსო. აბა მოდი ჩავიხედოთ ჩვენს გულებში რამდენად პატიებლები ვართ. ძმაო შენ არ იცი იმან რა გამიკეთა? არ ვიცი. იმაზე მეტი გაგიკეთა რაც ქრისტეს გაუკეთეს? ფიქრობ რომ არა. გული მატკინა, ჩემი გრძნობებით ითამაშა, მომატყუა, ვალებში გადამაგდო, მესმის. მაგრამ ვერც ერთი ტკივილი ვერ შეედრება იმ ტკივილს, რომელ ტკივილსაც ქრისტეს აყენებდნენ, მაგრამ თქვა ღმერთო, აპატიე, არ იცია რას აკეთებენ. შეგიძლია ხანდახან ისე მიუტევო, რომ გესმოდეს მისი, რომ არ ესმის რას გიკეთებს. შეგიძლია ასე მიუტევო ხანდახან, რომ თქვა ღმერთო, აპატიე, რამე თუ არ იცის რას აკეთებს. როგორ ფიქრობ ეს სიტყვები რო წარმოთქვა, მაინც ქრისტე უნდა იყო? არა. გაგრძელება მაშინ მიბაძეთ ღმერთს როგორც საყვარელმა შვილებმა. არ არის საჭირო ქრისტე იყო, მაგრამ შენ შეგიძლია ბაძავდე ქრისტეს როგორც მისი საყვარელი შვილი. მე არ ვიცი გინახავთ თუ არა ბავშვები მამებს როგორ ბაძავენ, მაგრამ მე მინახავს ჩემი შვილები მე როგორ ბაძავენ. ხანდახან გამოუხედიათ და ფეხს როგორც ვადგავ ის ნაბიჯი უნდათ რომ დამამთხვიონ ხოლმე. ხანდახან როგორც მე მაგ ჯიბეებში ხელები ჩაწყობილია ისე უნდა ჩაიწყონ ხოლმე. იცით? ღმერთის სიტყვა გველაპარაკება რომ მიბაძეთო ღმერთსო როგორც მისმა საყვარელმა შვილებმა და იცით ღმერთი საყვარელ შვილებს გვეძახის ჩვენ. და რაში ვბაძავთ უფალს? ხანდახან მარტო განრისხებაში ვბაძავთ. მაგრამ ისიც კი, როცა რისხდება, ყოველთვის აქვს პატიება თან. ყოველთვის აქვს გზა დატოვებული იმისათვის, რომ თავისი შვილი მიხვდეს, მოინანიოს და დაუბრუნდეს ღმერთის გზას და ჩვენ ხანდახან არ ვიცი ვინები შევიქნებით ხოლმე. არ გვინდა არავის გაგონება და არაფრის გაგონება. მე ვარ მართალი და მორჩა. მაგრამ ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ მიბაძეთ ღმერთს როგორც მისმა საყვარელმა შვილებმა. იარეთ სიყვარულში ისევე როგორც ქრისტემ შეგვიყვარა და თავისი თავი მისცა ჩვენთვის ღმერთს შესაწირად და მსხვერპლად სასიამოვნო კეთილსურნელებად. და იცით, ღმერთის წინაშე როდის შეგვიძლია ჩვენ რომ კეთილსურნელება აღვავლინოთ, მარტო აუცილებელი არ არის მაშინ, როდესაც ოთახში ჩავიკეტებით, მუხს მოვიდრეკავთ, თაყვანს ვცემთ, ცრემლად ვიღვრებით და ყველა კარგი სიტყვა რო გვემეტება ღმერთისთვის, არა, ამ დროს არა. ამ დროსაც ალბათ, მაგრამ უფრო მეტად მაშინ, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს ვაპატიოთ. უფრო მეტად ღმერთის წინაშე კეთილსურნელებად აღევლინება ყველა ის საქმე, რომელიც ჩვენ ერთმანეთს შორის გვექნება, რომ გამოსადეგნი ვიქნებით ერთმანეთისთვის, რომ ერთმანეთს ავაშენებთ კარგი სიტყვებით, რომ ერთმანეთს არ მოვატყუებთ და გამორჩენაზე არ ვიქნებით ერთმანეთთან ურთიერთობაში, არამედ ქრისტეს მივბაძავთ როგორც მისი საყვარელი შვილები და ქრისტე როგორ იყო გამსჭვალული ადამიანების მიმართ, არაფერი არ უნდოდა სხვა. არაფერი არ უნდოდა მათგან რომ მიეღო, გარდა ერთისა, რომ უბრალოდ ზოგს ერწმუნა მისი, ზოგს გაეხსნა გულისკარი, ზოგს არ ვიცი, გაყოლოდა მას, ზოგს რას თხოვდა, ზოგს რას, მაგრამ ისეც არაფერს, რომ თვითონ რაიმეს გამორჩენოდა, არა, ისევ ჩვენთვის. გახსოვთ ის ჭაბუკი რო უთხრა, რომ მივიდა ჭაბუკი და რო ეკითხებოდა, რომ რა უნდა გავაკეთო უფალო, მოძღვარო, კეთილო მოძღვარო, რომ დავიმკვიდრო სასუფეველი. მარტივად უთხრა, რასაც სხვებს ეუბნებოდა. იცი მცნებები, არ მოიპარო, არ მოკლა, არ იმრუშო, პატივიცი შენს დედას და შენს მამას. კი უფალო, ყველაფერს სიყრმიდან მე ვიცავდი და შეუყვარდაო უფალს წერია. შეხედა და შეუყვარდაო იგი. ერთი რამ გაკლიაო, წადიო, გაყიდეო შენი ქონება. დაურიგეო გაჭირვებულებს და მე მოდი და მე გამომყევი. წარმოგიდგენიათ? წასვლა და გაყოლა არავისთვის უთხოვია მანამდე გარდა თავისი მოციქულებისა და ერთი ამას შესთავაზა, მაგრამ წერია რომ რაკიო ძალიან დიდარი იყო და ვერ შეძლო ამ ნაბიჯის გადადგმა
დაღუნებული გაბრუნდა უკან. ნახეთ, ვისთვის ეუნებოდა უფალი ისე მას რომ გაყოლოდა. წარმოგიდგენია 12 მოციქულში რომ შეიძლება ერთ-ერთი ის ყოფილიყო. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, თუ ღმერთი რაიმეს გთხოვს, თუ კი უფალი რაიმე მსხვერპლის გაღებას გთხოვს, იმიტომ არა რომ თვითონ სიამოვნებს ეს, არა, იმიტომ რომ ისევ ჩვენ გჭირდება ეს. იმიტომ რომ ისევ ჩვენ უნდა დაგვაყენოს უფრო მაღლა, უფრო დიდზე, იმიტომ რომ ღმერთს თავისი მორჩილი მსახურების სჭირდება. მორჩილი ქრისტიანების სჭირდება ღმერთს, რომელსაც მრავალ საქმეს გააკეთებინებს და დიდ საქმეებს გააკეთებინებს. დიდება კონდეს მის სახელს. ამიტომ კეთილსურნელება არის ღმერთის წინაშე, როდესაც აი ეს რაც ჩამოუთვალე მე, აი ეს 7 რაღაცა და ამ 7-დან არ ვიცი კიდე ალბათ ერთი 10-ზე დავაყოლეთ. აი ამ ყველაფერს თუ ერთმანეთის მიმართ ვაკეთებთ, ეს ღმერთის წინაშე როგორც კეთილსურნელება ისე აღევლინება. ეს მოსწონს ღმერთს, ეს უყვარს ღმერთს. ერთი პატარა მაგალითით ამ დავამთავრებ. რატო ვამბობ იცი ამას, რომ ეს უყვარს ღმერთს, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძვირფასი ღმერთისთვის, ის ხომ ჩვენი მამაა. აი მეც მამა ვარ, პატარა ელისე წეღან დაინახეთ, ხო, 2 შვილი მყავს და თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, რომ როგორ არის ხოლმე ჩემი გული, როცა ისინი ჩხუბობენ, ან ვერ იყოფენ რაღაცას. ან პირიქით, როცა ერთმანეთს ან ჩაეხუტებიან, ან რაღაცას გაუყოფენ, ან ტკბილეულს რომ მივაწვდი ერთს და რო გახსნის და პირველი რომ თავის ძმას მისცემს, იცით? ამ დროს ივსება ჩემი გული დიდი სიყვარულით. ამ დროს სიამოვნებს ჩემს გულს, რომ აი ასეთები არიან ისინი. მაგრამ როდესაც ცუდად იქცევიან ერთმანეთის მიმართ, ამ დროს არის ყველაზე მეტად გაბრაზებული ჩემი გული, იმიტომ რომ არ მაინტერესებს ტყუილ მართალი. მინდა რომ ორივე დავსაჯო იმ დროს, იმიტომ რომ ერთმანეთი ყავთ, მხოლოდ ორი ძმა არიან და ერთმანეთი თუ იმათმა დაიწყეს დაჭმა, მე რაღა იქნება არ ვიცი. ამიტომ ნახეთ, თუ მე ადამიანის მამის გულს ეს შეუძლია, რომ ყველაზე ძვირფასი თავის შვილებში ეს იყოს, აჰა ღმერთის სიტყვა გვეუბნება, მიუტევეთ ერთმანეთს, თანაუგზნეთ ერთმანეთი და როგორც ქრისტემ აღავლინაო კეთილსურნელებად, აი ეს პატიება უფლის წინაშე და მსხვერპლად მოიტანაო, ხო, ეს დიდი სიყვარული. თქვენც თუ ასე მოიტანთ ღმერთის წინაშე, მაშინ კეთილსურნელებად აღევლინება ღმერთის წინ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემო ძვირფასებო. ეს მოსწონს ღმერთს, ეს უყვარს უფალს. ამენ. ამით დავამთავრებ ჩემს სიტყვას და მინდა რომ გვახსოვდეს ეს და მინდა რომ თუ ვინმე ვინიშნავდით და ვიწერდით, აი ეს 7 რამ არის განუყოფელი ქრისტიანისთვის. ეს თუ გვემახსოვრება, ცნებებიც აქ არის გაერთიანებული, ღმერთის სიყვარულიც აქ არის გაერთიანებული, ერთმანეთის სიყვარულიც აქ არის გაერთიანებული და ყველაფერი აქ არის, დიდება კონდეს მის სახელს. ამენ. მოდი წამოვდგეთ ფეხზე და მოკლე ლოცვით ვილოცოთ, ღმერთს მადლობა გადაუხადოთ. უფალს ვთხოვოთ, რომ ყოველდღიურად მისმა სულმა იმუშავოს ჩვენს გულებში, რომ აი ეს ყველაფერი შევძლოთ. მე ვიცი, რომ ადვილი შეიძლება არ იყოს შენი მოყვასის შეყვარება, რომელსაც რაღაცა ცუდი აქვს მით უმეტეს შენთვის დაშავებული, მაგრამ ვთხოვოთ სული წმინდას. ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ თუ ღმერთს მოსწონსო კაცის გზებიო, მაშინ ისო რაც როგორ წერია, მტერსაც კი შეარიგებსო, ხო? ამიტომ მოდი ჩვენ ვეცადოთ, რომ ღმერთის მოსაწონი გზებით ვიაროთ. ჩვენ ვეცადოთ, რომ უფლის გული ვასიამოვნოთ ყოველივე ამით. ვეცადოთ, რომ ჩვენი საქციელით ღმერთის წინაშე კეთილსურნელებად ადიოდეს ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულება და დაველოდოთ ღმერთის სურს. როდის მოიტანს აი ამ სასწაულს ჩვენს გულში, როდის შეცვლის აი ამ დინებას ჩვენს ცხოვრებაში. ამენ. დიდება და მადლობა შენ ღმერთო დიდებულო. დიახ უფალო, როგორც ვგალობდით ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ შენ გვჭირდები სულო წმინდა, გვჭირდება შენი თანდასწრება ჩვენს ცხოვრებაში ღმერთო. რამე თუ ნებისმიერი მცნება, ნებისმიერი სწავლება ღმერთო, რომელსაც ჩვენი გული წყური ისმეს ზეციერო მამაო, თუ შენ არ შთააგონე სულო წმინდაო, თუ შენ არ გაზარდე ეს მარცვალი ჩვენში ღმერთო, მაშინ დაიკარგება და გახმება უფალო ღმერთო. ამიტომ გთხოვ სულო წმინდაო, ყოველდღიურად განგვიახლე ძალები იმისათვის ღმერთო, რომ თითოეული ამ სიტყვის უფალო გაცოცხლება შეეძლოთ ჩვენს ცხოვრებაში. თითოეული აი ამ დავალების უფალო აღსრულება მოახერხოთ უფალო ჩვენს ცხოვრებაში, რომ თუ შენი თანდასწრება გვექნება ღმერთო დიდებულო, მაშინ ადვილი იქნება რომ ჩემს ძმას შევაგონო ღმერთო, ჩემს დას უფალო კეთილი ვუსურვო ზეციერო მამაო, ჩემს ძმას მივუტევო ზეციერო ღმერთო, ისევე როგორც შენ მომიტევე უფალო. ამიტომ წმინდაო ღმერთო,
გააცხადე თითოეული შენი სიტყვა ჩვენს ცხოვრებაში, ღმერთო, რომ იყოს ცოცხალი ეს სიტყვა. უბრალოდ კარგად ნათქვამი სიტყვები კი არ იყოს და ასე კი არ დარჩეს, არამედ ღმერთო, ნაყოფები მოიტანოს ჩვენს ცხოვრებაში, მამა, რომელი ნაყოფებიც მხოლოდ ჩემთვის კი არ იქნება, არამედ ჩემი ძმისთვის და ჩემი დისთვისაც იქნება, ღმერთო. გახადე ჩვენი ცხოვრება, ჩვენი დაძმებისთვის უფალო უფრო მეტად კურთხეული, ღმერთო, რათა შენი შვილების ცხოვრება ასეთი უნდა იყოს, ღმერთო, რომ მხოლოდ ჩვენთვის არ უნდა ვცხოვრობდეთ, არამედ ჩვენი მოყვასისთვისაც უნდა ვიყოთ კურთხევანი, უფალო, ღმერთო. ქება და პატივი შენ ყველაფრისთვის, მამაო, ძეო და სულო წმინდაო. ამინ. იდება უფლის სახელს.